ადრე ალბათ ადამიანები ვერ წარმოიდგენდნენ, რომ შესაძლებელი იქნებოდა ქართულ რეალობაში ყოფილიყო ისეთი პლატფორმა, სადაც შეძლებდნენ გაეყიდათ საკუთარი ნივთები, ან სხვისგან ეყიდათ. დღეს ეს მაიმარკეტის დახმარებით შესაძლებელია. აი მაგალითად ეს ტელეფონი სხვისი იყო, ეხლა კი ჩემია. აი წლების განმავლობაში უკვე ჩვევა ჩამოვყალიბდა, რომ როცა არაფერს არ ვაკეთებ, ვსკროლო ტელეფონი და ვათვალიერო MyAuto. ასევე ამ პლატფორმით ძალიან ხშირად გამიყიდია მანქანა და მიყიდია მანქანას. ასევე ძალიან ხშირად მისარგებლია პლატფორმა MyParts, რადგან ხან მანქანა გიფუჭდება, ხან რაღაც დეტალი გჭირდება. აქედან გამომდინარე ძალიან მარტივია ამ პლატფორმაზე ნაწილის მოძიება და შემდეგ შეძენა. თიკეთის გახსნის დღიდან მისი ერთგული მომხმარებელი ვარ. ყველანაირ ღონისძიებაზე დასასწრებ ბილეთებს თიკეთზე ვყიდულობ. მათ შორის კინო, სპექტაკლი, სპორტული ღონისძიება თუ ასე შემდეგ. ბოლო პერიოდია ფრენის ბილეთებსაც ამავე პლატფორმაზე ვნახულობ. მე ვარ ნიკოლა, 19 წლის და უკვე მზად ვარ, რომ ვიპოვო ჩემთვის სასურველი პირველი სამსახური. ამისათვის CV შევქმნი MyJobs-ზე და ამავე პლატფორმაზე ვეძებ ჩემთვის სასურველ პოზიციას და სამუშაო ადგილს. აი სუპს კი ძალიან ხშირად ვიყენებ. მე და ჩემი ძმაკაცები ნებისმიერ აქტივობას სუპის ფასდაკლებების მიხედვით გეგმავთ. 9 წელია საბროკერო მიმართულებით გაყიდვების მენეჯერი ვარ. My Home და Livo ჩემი საქმიანობის განუყოფელი ნაწილია. ხიდი, ვაქირავებ და ვშუამდგომლობ კლიენტებთან ამ პლატფორმების მეშვეობით. ჩვენი სტატისტიკით 300-მდე ბინა გვაქვს გაყიდული My Home-ის და Livo-s მეშვეობით. მე სუპერაპისა და თინეთის დახმარებით ქალაქის ცენტრში ჩემი მანქანა არც მეტი არც ნაკლები ზუსტად 20 წუთში გავიფორმე. რაც იმას ნიშნავს, რომ მე ჩემი დრო ძალიან ეფექტურად გამოვიყენე. როგორ ვთქვით, დაიქნებოდა ეს პლატფორმები თუ არ არსებობდეს? ნამდვილად გამიჭირდებოდა გამიგო რა ხდება ქალაქში. რავი, ეს ტელეფონი არ მექნებოდა. ალბათ ჩემს საქმიანობას ასე ეფექტიანად ვერ შევასრულებდი. ალბათ ბევრი პროცესების გავლა დამჭირდებოდა ერთი მანქანის გასაფორმებლად. სულ მინიმუმ 3 მანქანას ვერ გავყიდით.